ადამიანი. მერე შენ როგორი რეაქცია გაქვს? ცუდი. ვერსად ვერ დავდივარ. თუმცა დივარ ხელშეყვანილ დავდივარ. მე ბებოცნო ცოდება რა ძიმელარ და იღლება. ანუ რო დავდივარ მე ის ფეხი ისე მიბრუნდება. ძველი შეგნით მიწრიალდება. რო დავდივარ სულ ფეხი მტკივა. აი აქ მტკივა დიდ ფეხზე და აქ. უკან ელიც მტკივა ხომ. მე დაუფრო ბევრი ვიარ. და უფრო ბევრი ვიფინო, მაგრამ არ გამომდის. თუიღალე. მინდა რომ ეს ოპერაცია გავიკეთო და ის კარგად რომ მქონდეს ფეხი. და სულ რომ ვიფინო. ბავშვს სასწრაფოდ სჭირდება ჩვენი დახმარება. ფეხების გასასწორებლად ბარბარეს საჭიროება რთული ოპერაცია თურქეთში და არა მხოლოდ ერთი, არამედ რამდენიმე, რომლის ღირებულებაც $35,000. ოჯახს ეს თანხა არ აქვს, მაგრამ აქვს ფონდის კეთილი მეგობრების იმედი. გთხოვთ, დაეხმარეთ გოგონას. ბავშვის გამოჯანმრთელებისათვის ბრძოლაში დახმარების ყოველი წვე თიფასდაუდებელია. ღმერთით სულში ჩვენ შეგვიძლია სასწაულის მოხდენა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.